ქართულ-რუსული ურთიერთობების გასარკვევად დღეს თბილისში რუსი ექსპერტების ჯგუფი ჩამოდის. რუსული დელეგაცია დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბს, ასევე რუსეთის კვლევების ქართული ცენტრის წევრებს შეხვდება. რუს მეცნიერთა და ექსპერტთა ვიზიტი მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობათა სახელმწიფო ინსტიტუტის კავკასიის კვლევათა ცენტრის ინიციატივით ტარდება. წინასწარი ინფორმაციით დელეგაციის წევრებს ქართველი კოლეგები პანკისის ხეობაშიც ჩაიყვანენ. რუსი ექსპერტები საქართველოს ორ დღეში დატოვებენ. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი შეხვედრები იმისათვის, რომ გავწოვოთ ინფორმაცია იმ ფარგლებში, რა ფარგლებში ესე იგი აუცილებელია და დაუსვათ ერთმანეთს კითხვები და უკეთ გარვარკვიოთ იმაში, რა ამინდია მოსკოვში და რას ფიქრობს საექსპერტო საზოგადოება რუსეთისა საქართველოს რუსეთის ურთიერთობებზე. ჩვენ ჩამოდიან, ძალზე მნიშვნელოვანია ეტყობა დაგვრჩენს დაგვრჩენს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ის ხალხი, განსაკუთრებით მილერი, რომელიც ხელმძღვანელობს ჩრდილო მიმართულებას ნავთობ მიწოდებისა ევროპაში, რომელიც უნდა გაიაროს ბალტიის ზღვის ქვეშ. ასე რომ, რა თქმა უნდა, მისი ინტერესია პირველად ჩავარდეს საერთოდ ნაბუკოს პროექტი, ამიტომ ეს ხალხი ჩამოდის და მე მინდა, რომ საზოგადოებამაც იცოდეს და ყველამ იცოდეს, რომ არავითარი მხოლოდ ექსპერტები არ ჩამოდიან, ეს არის პირდაპირ უშიშროება რუსეთის ჩამოდის საქართველოს.